ადამიანის შეხება. ჩვენი კავშირის პირველი ფორმაა. უსაფრთხოება, დაცვა, კომფორტი. ეს ყველაფერი თითის ნაზმოფერებაში. ამ ბლოკებზე ტუჩების ნაზად შეხებაშია. ერთმანეთთან გვაკავშირებს, როცა ბედნიერები ვართ. შიშის დროს გვაძლიერებს. სიყვარულისა და ვნების დროს სულს გვიფორიაქებს. ჩვენი საყვარელი ადამიანებისგან შეხება ისევე ძალიან გვჭირდება, როგორც ჰაერი იმისთვის, რომ ვის უნდქოთ. მაგრამ ვერასდროს ხვდებოდი, რამდენად მნიშვნელოვანი ყოფილა შეხება. მისი შეხება. სანამ ერთ დღესაც ეს აღარ შემეძლო. გახმოვანებულია აჭარა.net.com-ის მიერ. არა, რა ეს მართლა ლამაზია. თან რუჯის ხაზები რამაგრად მექნება? რა საბაბ ნახევარ კერცას კიბარ დაგიფარას. არა, რა მის ხაგინდა. რა ეს საყვარელია? კი, ნორმალური. მართლა საყვარელი რამეა, აბა მაჩვენე. მე მომძავს, მაგრამ ვერ ხვდები ძალიან დახურულია თუ ნორმალურად დახურული. ძალიან საყვარელი. ზუსტად იცი რომ ჩვენ დახარ. კი, აბა გამოიცანით. ტეილორი და მეისანი დილით აეროპორტში დაგხვდებიან. მასეთი სახე რატომ გაქვს? მართალია, რა იყო? ვიცადი, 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 რა, მოიცა, რა ხდება? არ იცი, მეისანი და ბრუკი დაშორდნენ. არ არსებობს. კი, ასეა, რა მაგარია მაია. ეს შენი შანსია, ხელიდან არ გაუშვა. ჰა, ნეტა მეც მოვიდოდა, რომ ყველაფერი ჩემი თვალით ვნახო. რა ცოდია, რომ ძალს ყველაფერი შენ დაგეგმე და ვერც კი მოდიხარ. ჰო. მე გარაფერია, შეგიძლიათ თქვენი ახალი აპლიკაცია გამოიყენოთ და ფოტოშოპით შემსვათ. რაზე ამბობ? რა გაცინებს? იცი რაზეც? ხვდები რაზე გელაპარგები? არა, ვერ ხვდები. იმაზე და ბერელ ტუჩებს და მაგიაშ რომ მიგეთებ ხოლმე. რა? არა. კი, გაჩვენდი წამწამები, წამწამები, წამწამები. რეალურად იმის ნახევარიც კი არ გაქვს. იცოდეთ უკვე ნერვებს მიშლით. კარგი ბურგერისთვის დიდი მადლობა. არა, მართლა გოგოებო. უმაგრეს დროს გაატარებთ, ხო? ჰა. მიყვარხართ. მეუბრ. მეუბრ. მომენატრები. კარგად, თავი დაიცავით. კარგი, კარგი. გამარჯობა მსოფლიო. მოკლედ მორიგი გამოკვლევისთვის საავადმყოფოში კიდევ ერთხელ დაბრუნდი. ანტიბიოტიკების კურსი მჭირდება მისთვის, რომ დავძლიო ანგინა, რომელიც... გამარჯობა ბარბ. ანგინა? ჰა. 18.9 სიცხით, ხო? მოგესალმე, სტელა, ეგ რაღაც სახიდან მომაჩარე. კარგად გამოიყურები. ვიცი. მისმინეთ სტელა, მაშინვე დაბრუნდება, როგორც კი პროცედურას მორჩებით. ფასმა ბრძანება გასა. გონი საუკეთესო ნამუშევარია. Салам, Стелла. Вау. Ага. Вау, a lot's changed. Было экстреши бару рамы შეცრილა. Ха, марчи велодებით. ხელი თუ შეიძლება? Пара мелотахшия. 3:10. Салам, ლამაზო. 307 ოთახში ვარ. რეგულაციაზე. კარგი. Салами, бронхити макс, გადარჩები. შემომიარე. Ала პერიქსი ამერე კიდევ გნახა. მადლობა, ჯული. აჰა. დარწმუნებული ხარ, რომ შეიძლება? ხა მიცი, დაგაკვირდებით და კი, შეიძლება. უშენოდ რა მეშველებოდა, მოკვდებოდი. მართალია,
მოკლედ, ამჯერად ბარბიმ მოწყალება გაიღო და ოთახში დამიტოვა სამედიცინო ურიკა აბების მთელი გორა. ჯი ჯუსი. ეს არის თხევადი კვება, რომელიც კუჩი პირდაპირ გასტროტომიის მილით ჩადის, ასე რომ გაგუება, ვინც ნატრობთ, რომ დღეში 5000 კალორია მიიღოთ და 1 გრამიც არ მოიმატოთ, შემიძლია ნებისმიერ დროს დაგეხმაროთ. დღეს ამ ყველაფრის რეორგანიზაციას ვაპირებ, რადგან როგორც უკვე იცით, ცოტათი აკვიატებულიც ვარ. აკვიატებაში კლინიკურ ობსესიას გულისხმობ, ასე რომ. დროებით, კარგად. ზამთ ახალი პატარა მოიყვანეს. 15 წუთში შემხდი. სალამი სინდია. სალამი სტელა. გამარჯობა. ექსნემის მორიგეობა უკვე გადავამოწმე, ასე რომ თუ მაგ გამოძახების ღილაკზე ტრახს არ დააჭერთ, ერთი საათი მაინც არავინ შეგაწუხებთ. მაგ საწოლზე უნდა დავიძინო, გასაგები არა იყო, ცხოველები კი არ ვართ. Ну, гешენია მაგ და ხას ვერ გაკაჭავს. მამას რა სამბავს? დავინახე ჩანთით რომ მოდიოდი. ბევრი ბარგი გქონდა. აქ დარჩენას დიდხანს აპირებ. გამარჯობა. ყრუ ხარ? ოთახი სტუმრებისთვის არ უნდა დაკეთმო. საათობით აქ ირავებ თუ რა ხდება. ჰო, ჰოლში ამისთვის დაიპარები? არ დაიპარები და აქაც შენ გამოყვევი. მინდოდა ერთმანეთი გაგვეცნო, მაგრამ ასეთი მიდგომა. მე გამავიცნებ. იმ ბიჭების რიცხვს ეკუთვნი, ვისაც წესების დარღვევა უყვართ, მხოლოდ იმიტომ, რომ გონიათ ყველაფერს აკონტროლებენ. მართალი ვარ? არ ცდები. და ფიქრობ, ეს კარგია? შენ რას ფიქრობ, კარგია? მე გამრებისთვის ათახის დათმობა, იმიტომ, რომ სექსი კონდეთ, გულისამრევია და ასე შემდეგ. სექსი არ გიყვარს? არა, მიყვარს. სექსი. სექსი მიყვარს. სექსი კარგია.
კარგი, ამ სიამონების ამსახველი სიტყვა არ არის, მაგრამ რამე საერთოს მოვიფიქრებ რაზეც ორივე შევთანხმდეთ. საერთოდ ჩვენ არაფერი გვაქვს. ნაუხეში ხარ. Will, აქ რა საკეთებ? ერთმანეთისგან მეტრ ნახევრის დაშორებით წესები ორივე მიცით. Will, შენ სათახში დაბრუნდი. ძაო, ჰომ. შენი ფსიქოლოგიური პროფილისთვის სახელს მაინც გეტყვი. მე Will Newman-ი ვარ. შენ რა ქვია? Ro. Stella, მადლობა რომ ნიღაბი გაიგეთე. Stella. მეტი ხალისი გჭირდება. ცხოვრება ასეთია. ისე მალე გაივლის, ვერც მიხვდები. ეს ორი ფიბროზი აქვს? ბიკაპაკია. მახალ პრეპარატის ცევაფლომალონის პროგრამაშია. ეს რომ გადაგედოს, შეგძლია ფილტვის ტრანსპლანტაციას დაემშვიდობა. ამ ბაქტერიისგან განკურნება შეუძლებელია. There's no coming back from that bacteria. ამიტომ მოერიდე. Салам им Соплио. Окей. А, пожилете, кидево 30 წუთი დამზადხარ. Санам завал არ მეხომარ გინდა. შოკოლადის პუდინგი არის ეს? ახლა რა, ნომერში მომსახურებაც დაიწყე? შანსი მაქვს და უნდა გამოვიყენო. კარგი. ხაჭა, ხაჭა. მასე. კარგი, კარგი. კარგი საყვარელო. ხვალამდე. კარგად ბარ, წავედი. ესე როგორც ყველა კისტაზური ფიბროზით დაავადებული ბავშვი, მეც დაავადებიდანვე განწირული ვიყავ. ეს არ ნიშნავს, რომ ხვალ აუცილებლად მოკვდები, მაგრამ შეიძლება ხვალ მოკვდე. უბრალოდ სხვებთან შედარებით ნაკლები დრო მაქვს. ჩემი ფილტვების დაახლოებით 50% ფუნქციონირებს. აქედან გამომდინარე, ექიმი ჰამიდი ამბობს, რომ ვიდრე საშუალო სკოლის ბოლო კურსზე გადავალ, ტრანსპლანტაცია უნდა გავიკეთო. ამართლა ბავშვებო. ახლა ახალშობილთა ინტენსიური თერაპიის განყოფილებაში ვართ, იმიტომ რომ ბავშვები ჩემი სტიქია. და ბარბი. ო არა, არა, ჩვენი ლამაზი ბარბი. უფლებას მაძლევს ხოლმე აქ შემოვიდე. კისტაზური ფიბროზი როგორც მოგეხსენებათ, გენეტიკური დაავადება, რომელიც ჩემს ხელში ტონობით ლორწოს გამოყოფს. სასაცილოა, რომ კისტაზური ფიბროზით დაავადებულ სხვა ადამიანებთან ძალიან ფრთხილად უნდა ვიყო. წესი მდგომარეობს იმაში, რომ 2 მეტრზე ნაკლები მანძილით არ უნდა მივოახლოვდეთ, თორემ შეიძლება ერთმანეთის ბაქტერია გადაგოდოს. ალბათ ძალიან ბევრმა ადამიანმა არ იცის, რომ ახალი ფილტვების მოქმედების ვადა საშუალოდ 5 წელი არ არის ნორმალურია. რეალურად კი, იმიტომ რომ უმეტესი ჩვენგან ვცდილობთ ვიცოცხლოთ იმ დრომდე, სანამ კურნალობის ახალ გზას გამოიგონებენ. Салами, მეგობრებო. ახლა ჩემი ახალი აფლოჟილეტით ვისვენებრაც მართალია ძალიან საკაიფოა. რადგან კედელთან მიმა აღარ მჭirdება, რაც უკვე აშკარა, რადგან საწოლიდან ასე თავდაყირა გადმოკიდებაც კი შემიძლია. ძალიან კარგია ლორწო სამოსაღებად და კიდევ 1000 რამისთვის. მართლა საყვარელია რა? არმიჯერა. დაყლილი ჩან ხარ. ვინ არის? ვინმე ისეთია, ვისაც ვიცნობ? შენ რას ჭამ? რა? ტრუფელია? ტრუფელი საიდან გაქვს? ასეთი უნდა მოატანინო ხოლმე, დაიკო. აჰა. ნახე რა, რა გემრიელი კვების კალათი მაქვს. შემშორდა. კარგი, ახლა ჩემზე ვილაპარაკოთ. ისევ მარტო ვარ. მაიკლ დაშორდი? მე კი არა, თვითონ დამშორდა. მართლა? ორ მხრივი იყო. არა, არ ყოფილა. რატომ? არა და მართლა მოგწონდა. მეგონა ზუსტად ეგ იყო ის ერთადერთი. ცხადია რომ არ ყოფილა. მაგრამ მაინც ერთად ვიყავით, ხო? რა გინდა, ხო იყავით? აა? აა? აა?
Po. Po, kargat khar. Shoki, sami atshi. Bodishi, Juli, ghiwagze pekhi momikhda. Guli gagwi khetke, po. Ho, etsa des khadras kargat dakhecho. Kargi. Es shen. Trupeli gamrielad mirtvi, nabijvaro. Daktkhob, tkhila diqavi. მიყვარხარ სტელა. ჯერ სულ წელიწად ნახევარი არა კლინიკური მკურნალობის პირველი ეტაპი დავიწყეთ ასე რომ მოთმინება გმართებს და უსაც ხელი უნდა შევუწყოთ. ვირუსული ინფექციის რისკი ახლა უფრო მაღალია ასე რომ არ დავახველო სხვა ფიბროზიანებთან? კი, და მათთან შეხება არც გაბედო. შენი და მათი უსაფრთხოებისთვის. მეტრ ნახევრის მანძილზე. გავიგე. ويل. თუ გინდა, ყველაფერი კარგად იყოს. წესები ზედმიწევნით უნდა დავიცოთ. კარგი, მოგვიანებით გნახავ. როგორ ხარ? საცურაო კოსტიუმები გაცვიათ? მაია, როგორ ხარ? სალამი სტელა. სერიოზულად მშურს რა კარგად ერთობით. გვენატრები. მე ძალიან მენატრებით. ვინმე საყვარელი მნახველი ხომ არ გყავს? არა, მარა საყვარელი არ არის. რა? ბიჭია? რა? გვაჩვენე, გვაჩვენე. მეტი გვაჩვენე. გვაჩვენე, მიდი რა. რასაკეთებ? სიკვდილის წინ რამე სურვილი ხომ არ გაქვს? ჩემს პილტვებს საბოლოოდ დაერხათ. ხვდები? მომეცი საშუალება ამხედი დავთქვე სანამ შემიძლია. ეცი როგორ გაგიმართლა აქ რომ ხარ? ამ კურნალობის პროგრამის ნაწილი რომ ხარ? ჩემს პროგრამაზე საიდან იცი? ჩემზე ინფორმაციას აგროვებდი? თუ არ გინდა. მაშინ წადი. შენი ადგილი სხვას დაუთმე. სხვას ვისაც ეს უნდა, ვისაც უნდა რომ იცოცხლოს. კარგი. რასაკეთებ? უილ? უილ, არა, გთხოვ ჩამოდი. უილ, გაჩერდი, გეხვეწები. გთხოვ ჩამოდი. უილ, გაჩერდი. ღმერთო ჩამა. ღმერთო. დამშვიდდი. კარგი. მაშინ მან დიყავი. რა გჭირს, უბრალოდ ვიხუმრე. ვიხუმრე.
შენი წამლები სურიკას ად არის? წამლები და ფლაჟილეტი იატაკზე რატო ყრია? შეიძლება შენი რეჟიმი ვნახო. ო. ახლა ესეც გაინტერესებს. ეს რა? რატომ? რა იყვანევრიზმა გჭირს? რატომ? მისმინე ვიცი რომ სოფლიოს გადამჩენი გმირის კომპლექსი გაქვს, მაგრამ შეგიძლია მე თავი დამანებო. ეს სწავლები სავალდებულო არ არის. ხო და ამიტომაც არის ხოლო წუთში ხელში რომ ტენიან. უკვე მართლა გამაგიჟებ. სტელა გეყოფა. 2 მეტრი. მინდა რომ რეჟიმი მკაცრად და სრულყოფილად დაიცვა. გთხოვ. რატომ? რატომ არ მეუბნები რა ხდება? მართლა გეუბნები, დამელაპარაკე. კპირდები არ გეკაიფები და არ დაგცინებ. კონტროლის მანია მჭირს. და თუ ყველაფერი წესრიგში არ არის, ვერ ვისვენებ. ვიცი რომ დანიშნულებას არ ასრულებ და ეს მართლა მთლიანად მშლის. კარგი. მეცდები დაგეხმარო. მართლა. მაგრამ ისიც კი არ ვიცით ხოვნა როგორ უნდა შეგისრულო. სისულელია. სისულელია. სისულელია ყველა კისტოზურ ფიბროზიან მაიცის მკურნალობა როგორ მართოს. 12 წლის ასაკში უკვე ნამდვილი ექიმები ვართ. სერიოზულად მართლა ნერვებს გიშლი? ა. კარგი. დაგეხმარები მეთქი. მაგრამ ამით მე რასერგებელი მექნება? არა, მე მინდა რომ დაგხატო. არა. რატომ არა? მართლა მინდა. მარა. კარგი. გარიგება არ შედგა. მართლა არ შეგიძლია უმარტივესი წესები დაიცვა თუნდაც იმიტომ რომ საკუთარი სიცოცხლე გადაარჩინო? სელა, ჩვენ ვერაფერი გვიშველის. ნასესხები ჰაერით სუნთქავთ. Enjoy it. ამით დადგები. კარგი. მაგრამ მე დასასრულ საათობით არ ველოდები. რა შეიძლება შენს რეჟიმს, ისე იქნება როგორც მე გეტყვი. მოკლედ პირველ რიგში ოთახში მედიკამენტების ურიკას შემოიდან. შეთანხმდით? კარგი. ჩარტყი. სასაცილოა. Пушени. Shit. Да. Hey. Шоус ვერ მოუსარი. ო, ილეთებს აკეთებდი? ამაზე უკეთეს ადგილზე ფეხისად უნდა მოიტეხო. მართალი ხარ. მე ვინ ვარ? მეგიპო. ბიკე პაკია. მართლა საშინელება. ხო. ჩემთვის ფილტვების ტრანსპლანტაცია გამორიცხულია. როდის დაგიდგინეს? დაახლოებით 8 თვის წინ. ყველაფერი საოცარი სისწრაფით იცვლება. ერთ წუთში ტრანსპლანტაციის რიგში ვიყავი და უცბად დარწმუნებული ვარ სტელაც ამის გამო ითიშება ხოლმე. ო, მაგას რა სჭირს? მითხრა რომ კონტროლის მანია შეერს თუ რაღაც ეგეთი. რაც გინდა ის და არქვი, მაგრამ ყველაფერი წესრიგში უნდა ქონდეს. გამუდმებით მაკონტროლებს. ესე იგი, თქვენ ორნი? არა. არა. ამ გოგოს თითქმის 7 წლი და მიცნობ. დავიბენი მეგობარო, ისე ლაპარაკობ რომ ვიფიქრე გიყვარდა. რა თქმა უნდა მიყვარს. მე რატომ არაფერი არ გააკეთე? იმიტომ რომ ბიჭი არ არის. ნუ გეშინია. თეთრი ბიჭები არ მიზიდავენ. I
ექიმა ჰამიდმა თქვა, რომ გინდა საკუთარი რეჟიმი თვითონ აკონტროლო. ესე და სანანებლად ნუ გამიხდი. ყველაფერი საშალე? ხო, მაგრამ ჩემი იდეა არ ყოფილა, ხომ იცი? ხოლე, ისაც არიელია? ნო, ცოტა მალე. თითქმის მორჩე. შენი წამლები სური გამზადარეს. ქრონიკულ დაავადებებზე ავაწყე. განიშნებს, როდის რა უნდა გააკეთო და წამალი როდის დალიო. ურიკა აწყე? მოიცადე. ანუ მართლა აწყე? სიურპრიზი. მართლა ძალიან მარტივია. მაგამდეც უნდა მიხვდარიყავი. კარგი სტელა. არ მითხრა რომ ბიჭს რომელიც მოგწონს, სკისტოზური ფიბროზი აქვს. უბრალოდ ურიკის საწყობაში დავეხმარე და სულ ის იყო. მეტი არაფერი. კარგად გიცნობ სტელა. ურიკის საწყობა პრელუდიას უფრო გავს. ამას კი მანერები ეწოდება. ნაჩხუბრები ვართ. ნაფლაჟილეტი კაცია? დო. მაჩვენე. არ შემიძლია. ნახევრად შიშველი ვარ. ზუსტად ახლა აფლაჟილეტი უნდა გაკეთოს და კრეონი თუ დალია საერთოდ. ეგ სუპოზიტორების ჯგუფია? კარგი. კარგი, ვერ გენდობი და ამიტომ აი როგორ მოვიქცევით. დანიშნულებას ერთად მივიღებთ, ასე მეცადინება რომ ნამდვილად აკეთებ. გასაგებია? სულ მიზესეძებ, რომ ჩემთან რაც შეიძლება მეტი დრო გაატარო, ხო? კარგად. ამას პატარაობიდან ვაკეთებ. შეგიძლია პუდინგში ყველა ერთად ჩაყარო და კარგად მოურიო. აბა, რა სიტყვი? მართლა უცნებელია, ჯერ სადილზე დამპატიჟე. ყურადღება მიაქცია, რომ შეცხმის დროს თითი ზედგადას, ბრონქებში ლორწოს მოგროვებას უწყობს ხელს და შეგვიძლია მარტივად ამოახოლოთ. გუშინდელი დანიშნულება გადაშალე. ნო, წავშალე. აბა, როგორ მოგწანს? კიდევ ერთი დღე გავიდა. ახლა ვეცდები ცოტა წაუძინო. კარგად. განქორწინების დიეტა არ გიხდება, დედა. რას ამბობ? ძალიან გახდი. მამა საბაზანას ჭირდება. მარვე თვალს მარიდებთ. თვალს გარიდებ? კარგი. გონია შენზე მეტად მემჭირდება. არა. ჯანდება. არ არსებობს. ეს რა ქანი? ეს რა მომევიდა ღმერთო. მომეცი გაგიწმინდა. აი ესე საყვარელო. მეტაიცადე როგორ მიყვარხარ. ვიცი, მეც ძალიან მიყვარხარ. მარ ვიცი უშენოდ რა მეშველებოდა.
Ава როგორი შეგრძნება? Карги ара. Мади бактропани садат. 1-2 დღე დავაკვირდეთ როგორ იქნები. Варджиში 5 წუთი. Гарбаში ვიქნები, მადლობა იქიმო. მართლა საშინელება არა. Хм. ჩვენი გარიგება ორივე მხარისთვის სასარგებლო როდის გახდება. ყველაფერი გავაკეთე რაც მითხარი და ახლა დროა ინვესტიცია დავიბრუნა. მართლა გინდა რომ ვარჯიშის მერე დამხადა. არა. საშინლად გამოვიყურები. ოფლიანი ვარ და მყარ ვარ. თმა ჭუჭყიანი მაქვს, ძალიან დავიღალე და წამლების ორიკაც თავდაყირა მაქვს. კარგი. მაშინ შენს გამოკიდებ უფრო გავოფლიანდები. მაგობსაც დავხატავ. ეგრე არის. ჩემი დღის გეგმა. გეგმა? საკმაოდ მოძველებულია ისეთი ადამიანისთვის, რომელიც აპლიკაციებს ქმნის. ა, აპლიკაცია ისეთ სიამოვნებას ვერ მენეჯერს. რასაც? აი ეს. მაგშენს გეგმაში კიდევ რა გიწერია? ჩემს პროფესიულ გეგმაში თუ ყოველდღიურ გეგმაში? ა, უნდა მივხვდარიყავი, რომ ორი გეგმა გექნებოდა. სერიოზული საქმეები გაქვს, არა? მაშასემ, მონაწილეობა მივიღო პოლიტიკურ კამპანიაში. შესრულებულია. შევისწავლო უილიამ შექსპირის ნამუშევრები. შესრულებულია. გავაზიაროს ხო ადამიანებს ყველაფერი რაც კისტოზურ ფიბროზე ვიცი. ეს ჩემი YouTube გვარდია. ესე იგი, შენი გეგმაა ძალიან ჭკვიანი მოკდა, იმიტომ რომ საიქიოში მიცვალებულთა დებატების გუნდში მიგიღონ ან რამე ასეთში? სოფლიოს გარშემო მოგზაურობაზე არ გიფიქრია? ვისწავლო პიანინოზე დაკვრა. შესრულებულია. ვილაპარაკობ წყენვალე ფრანგულით. ჟი ტრავაი. ამაზე მუშაობ. შეგიძლია ერთი წამი ჩემომხედო? გინდა ჩემი გეგმა გითხრა. არა. ხატვის მასტერ კლასები ბობ როსთან ერთად. უკვე მკვდარია. ხო. არა უშავს. სექსი ვატიკანში. ეს ჩემია ბობ როსთან შეხვედრაში დაგეხმარა. არ ვიცი. მინდა მსოფლიოს გარშემო ვიმოგზაურო. მინდა რაღაც რეალურიც ვნახო ამ საავადმყოფოების გარდა. მადლობა. ქრისტეს. რაღაც რეალური რომ თქვი. ვატიკანი არ მოგეწონა? შეგძლიათ ცოტა დაუჩქარო? ვიფიქრე გენდომებოდა გაგეგო რა შეგრძნება. მზად ხარ? ჩემი თანამგზავრიც წამოვიყანე. ნუ გეშენია, მაგრად შავეხუდები. აბაები, თვითმფრინავიდან გადახტომისთვის მზად ხარ? მზად ვარ, დაბადების დღეს გილოცავს დელა. მიყვარხარ დელა, მალე გნახავ. მაც მიყვარხარ. მე ხარია ასეც რომ ხედავ. რას გულისხმო? იმედით სავსეს. მასე. ჯული. ამანაც რომ არ გაამართლოს მერე. რომ გაამართლოს მერე. შიგნით ჩემს გულს და სულს იპოვე. ნაზად მოეკეცი.
კარიკატურები რატომ? მომოკდინებელია და იმიტომ. ერთი შეხედვით, მსუბუქი და სასაცილოა, მაგრამ ძლიერი დარტყმის მიყენება შეუძლია. ჩემი აზრით, კარგად ახატული კარიკატურით უფრო მეტის გადმოცემა შეიძლება ვიდრე სიტყვებით. ნა, ეს კარიკატურა რას ამბობს? იმაზე მეტს, ვიდრე ოდესმე სიტყვებით ვიტყოდი. ჩემი აზრით, საკმაოდ ლამაზია. მე კი ვფიქრობ, რომ მართლა კარგია. შენს უკან რა არის? ფილტვებია? შესანიშნავი ნამუშევარია, შენ დახატე? არა, ჩემმა უფროსმა და ები. ნო, კარგად ხატავს. მის ნამუშევრებს სიამონები დაუთვალიერებდი. სხვაც გაქვს? ვალდებული არ ვართ ერთმანეთს ჩვენი ამბები გავუზიაროთ, კარგი? უბრალოდ ერთად უნდა ვიმკურნალოთ. და სულ ესაა. სალამი მეგობრებო, ცხვირში მაქვს პოლიპექტომია. ახლა კი ცხვირის ღრუდან პოლიპებს ამოგაჭრით. და სტელა ნერვიულობს, მაგრამ მე მის გვერდით იქნები და ვუმღერებ რომ დაიძინოს. ეს როგორც ყოველთვის. მიყვარხარ. ჯერ ბოლომდე არ მიმღარო, თვალი მეცემა, თვალი მეცემა. თვალი მეცემა. არა, სერიოზულად. შენს გვერდით იქნები, როცა ჩაგეძინება და როცა გაიღვიძებ, მაშინაც გვერდით დაგხვდები. კარგი? ოკეი. კარგი. მიყვარხარ. მეც მიყვარხარ. ქალბატონებო და ბატონებო, ჩემი დაიკო ების ხოთაშორის მარტოა მისი ტელეფონის ნომერია. კარგი, გაჩერდი, არ გაბედო. ეს ბოლო წელი ამის შემდეგ ები არც ერთ ვიდეოში აღარ არის. ების ინსტაგრამი ვიპოვე. უმეტესად ნახატებია ის და სტელა, მაგრამ მართალი ხარ. უკვე თითქმის ერთი წელი არაფერი დაუპოსტავს. ბარბიმ ვერ დაგინახა როგორ შემოხვედი ხო ასე? ნო. ები გარდაიცვალა ხო? ორასავით ნაზი და მორიდებული ხარ. სინაზისთვის არ გვცალია სტელა. ორივე ვკვდებით. არ შეგიძლია გამოდმებით, არ მახსენებდე რომ ვკვდები. გავიგე. გავიგე. კარგი? აღარ შემიძლია. მთელი ცხოვრება ავკვდები. ყველა დაბადების დღეს ისე აღვნიშნავს, თითქოს უკანასკნელი იყოს. ნო, ვიცი, მეც. არაფერიც არ იცი. იმიტომ რომ როგორც მიხვდი, ები მოკვდა და მასთან ერთად ჩემი მშობლების ქორწინებაც. არა და მე უნდა მომკვდარიყავი. ამისთვის ყველა მზად იყო. ამისთვის ყველა მზად იყო. მე კი მე უბრალოდ არ შემიძლია მოკვდე. უბრალოდ, ჩემი მშობლები არ შემიძლია. შენი რეჟიმით ასეთი შეპყრობილი ამიტომ ხარ? შენ სიკვდილის არგეშენია. თავს დამნაშავედ გრძნობ რომ გადარჩი. უილ, ავად მყოფი ხარ, რომელსაც საკუთარ თავს ადანაშაულებს იმაში რომ ცოცხალია. მის მინე, მე უილ, უბრალოდ სხვა არჩევანი არ მაქვს გასმის. გაქვს. მე ზუსტად იმის ხმას ვცდილობ რომ გაქვს. არ მაქვს, უილ, არ მაქვს. დაზღნარდი სტელა, მაპატიე. ყველაფერი კარგად უნდა გადახარშო სტელა. მოიცადე. ხომ იცი ვერ ხვდება ზღარი სად არის, მაგრამ დარწმუნებული ვარ შენთვის კიბილის მოყენება არ უნდა და. ა, მაგრამ მაინც მომაყენა. ები მოკდა. ასეთი ტონით თქო, თითქოს დიდი არაფერი მომხდარა. მის ნაცვლად მე უნდა მომკვდარიყავი. მე უნდა მომკვდარიყავი. მის ნაცვლად მე უნდა მომკვდარიყავი. გეყოფა სტელა. სტელა შემომხედე. საიდან უნდა გწოდნოდა? შენ რა იცოდი? თავს ნუ იტანჯავ. ეს დაავადება ნამდვილი ციხეა. ძალიან მინდა ჩაგეხუდო. წარმოიდგინე რომ მაგრად გეხუტები. და ძალიან მიყვარხარ. მეც მიყვარხარ. ნაყინი გინდა? ჰა. წამოდი. ინფექცია სისხლის მიმოქცევაში თუ გადავა? მე ისე იგი ყველაფერი კარგად იქნება.
დარწმუნებული არ ხარ. მართალია არ ვარ. რისკი არსებობს. სეფსისი უფრო ვერ აგირამა. შენ ხომ ებრძოლი სულის ხარ, სტელა გრანტ. ყოველთვის ასეთი იყავი. აბა? ხო? ხო. მაშინ ხვალ დილამდე. შენს მშობლებს შევატყობინებ. ხარ? ამ კარიკატურა მივიღე. გაბადია. უკან დაიწე. კორნალობა გამოტოვე. რა ხდება? გასტროსტომი ისმელი დაინფიცირდა. ექიმ ჰამიცებს ის ისეშნია, ამიტომ დილით უნდა შემიცვალოს. ანესთეზიას გამიგეთებენ. ჯანდება. შენი ფილტვები ამას გაუძლებენ? ბრაზე საფრქვევი და აფლაჟილეთი გაიკეთე, კარგი? ნაკრასაკეთებ. ოი, აქტუალიტი მეკონა. ოღონ მართლა. ეს შენი პირველი ოპერაციაა ების გარეშე. შენ საიდანიც? ყველა შენი ვიდეო ნანახი მაქვს. შეიძლება ითქვას, რომ შენი ფანი ვარ. იმედი მაქვს, არ შემეშლება. I love you, a bushel and a peck, a bushel and a peck. დადი. Zati. A hug around the neck and a barrel and a heap, a barrel and a heap, and I'm talking in my sleep about you. Мас бгэрэс бэбия гымгэрэ дахлме. Дау гугле да мртла зөли симгэрэ гопила. Эци. Мас кастри да гора рас нишнас. Кастри да гора? Мам. ყველაფერი კარგად იქნება. პირდაპირ. აბა, მზად ხარ, დავიწყოთ. ჯანდაბა. Will. შეშინებული იყო. უბრალოდ მინდოდა რამით გამემხნევებინა. Come on. კარგი რა, ანესთეზიის ქვეშ უფრო მეტი საფრთხელის ვიდრე ჩემთან ყოფნით. Trevor Vaughn.
მაივის მაგონებ. ტრევორ ვონი და ემი პრესლი. მათ ერთმანეთი უყვარდათ. და უფლება მივეცი წესები და არღვიათ იმიტომ, რომ ბედნიერები ყოფილიყვნენ. და მოიცადე გამოიცნობ. მოკვდნენ. კი, ვილ. ორივე მოკვდა. ჩემი მეთვალყურეობის ქვეშ. და დავიფიცე, რომ მსგავს რამეს აღარასოდეს დავუშვებდი. ყველაფერი კარგად იქნება. იცი რაც უნდა ქნა. ათი. ცხრა. რა. შვიდი. ექვსი. ხუთი. ოთხი. სამი. ამერიკა თორემ ძალიან მენადრები კარგი მაგრამ არ დამირეკო იმიტომ რომ ეს უთია ნარკოზიდან გამოვადი და ძალიან დაღლილი ვარ რაცა ამას მიიღებ მაშინ დამირეკე იმიტომ რომ ძალიან საყვარელი ხარ და მინდა დაგინახოთ შენ და შენი ფუმფულა თმა შენი პატარა წვრილი ფეხები კარგი ჯერ არ დარეკო ასარემ შენ სექსუალურ ხმას რომ გავიგონებ, აღარ დავიძინებ. ასე რომ შეტყობინებას რომ მიიღებ. დამირეკე, კარგი? კარგად. ჩეატრიუმში გელოდები. უილი არ მოვა. უილ?
არც ავალ სანამ კარს არ გამიღებ. არ შემიძლია. გთხოვ, კარი გამიღე და ამაზე მერე ვილაპარაკოთ, კარგი? არ მაინტერესებს, ბარბიმ რა გითხრა, უბრალოდ კარი გამიღე. Stella. არ შემიძლია. Well, გთხოვ. Stella, წადი. შეიძლება ასე უკეთესიც იყოს. არასრულ გაურკვევლობაში ვარ და ასე ვერ ვიქნები. ჩვეულებრივი ბავშვები არ ვართ. ასეთი შანსის გამოყენება ჩვენთვის არ შეიძლება. კარგი რა, ახლა შენც იგივე არ დამიწყო. რეალობა უნდა აღიარო. ვილი რისკის მოყვარულია, ისეთი როგორც ები იყო. მამეთ რისკი თქვა გინდა. გინდა თქვა რომ რისკების მე მეშენია. საკუთარ თავზე და საკუთარ ურთიერთობებზე რაღაც იტყვი. შენ და დემი, შენ და რიგი, შენ და მაიკლი. ეგ არაფერ შუაშია. შემიძლია გავაგრძელო. იცოდნენ რომ ავადიყავი, მაგრამ მაინც ყველას უყვარდი. თუ ვინმე გარბოდა ეს შენიყავი, ყოველთვის შენ გარბოდი. წარმოდგენი არ გაქვს რას ამბობ. საკუთარი ხელის დაანგრია სიყვარულის ყველა შანსი რაც გქონდა ასე რომ შენ რჩევები შენთვის შეინახე. Just wanna show them I can make it on my own. I wanna go up, up and away. Up, up and away. მართალი ხარ, მარტო ამ ერთხელ. ძუკნა. ნაბიჯვარო. იცი, მართალი იყავი. შიშარა ვარ. იცი, ადამიანს ჩემი სიყვარულით რა აქვს. ჩემი მკურნალობის ხარჯების დაფარვა მოუწევთ და მერე შიშით უნდა უწადონ როდის მოკვდები. ფრანშიზები, წამლები, საავადმყოფოში წოლა, ოპერაციები. 18-ის რომ გავხდები, სრული ანაზღაურება აღარ მექნება. ამ ხელოთ ვერთი ვისავკიდო, მაიკლს თუ ჩემს ოჯახს. ეს ჩემი ავადმყოფობა და ჩემი პრობლემაა. იქნება უელი, ვაიძულოთ და შენზე იქორწინოს. ბევრი ფული აქვს. მოღალატე არ არის, ვილ შენ უყვარხარ. გული მწყდება შენ და ვილი ასე რომ ხართ. About you and Will. Stella. What? Hey. Stella. მორი მეტრი, ყოველთვის. გამარჯობა. დღეს მინდა ცოტა განსხვავებულ თემაზე გელაპარაკოთ. ბურგ ჰოლდერის სეპაციაზე. რისკები. აკრძალვები და პრევენციის მეთოდები. ბი სეპაცია საკმაოდ ამტანი ბაქტერია. კარგი, იმდანად ადვილად ადაპტირდება, რომ პირდაპირ მნიშვნელობით პენიცილინს ჭამს.
ამიტომ ჩვენი პირველი თავდაცვის იარაღია გალსტადი. Savat qopas nobeli khelis sterilizatori. Zaisvit blomat da tan khshirat. Shemdegi aris zvali da kargat natsabi khaltatmalebi. Usaptkho da saimedo. Razina shegzliat qolapashi gamoiqanot. Bisepatsia vtseldeba nerzqis an lorzos meshveobit. Akve getqit rom khvelas sheuzlia 2 metramde iprinos. Datseminoba ki saatchi 300 kilometrze vtseldeba. Moglet, nerzqis agrzalvis tema aseve nishnas kosnis agrzalvasats, samudamod. Amitom sauketoso tavdatsva distantsia. 2 metris manzilze, qoveltvis. Mes biliardis chokhia. Sigrzeshi daakhloobit 2 metria. 150 cm. Moglet, am 200 cm-ze bevri vifikre. Da isit ra, bolos zalyan gavbrazdi. Rotsa kisturi fibrozi gaqs zalyan bev ragatsas kargav. Sheni qoveldghiuri tskhovreba protsedurebze, abebze da gadasmobzia damokidebuli. Umravlesobas shvilis qola ar sheuzlia. Bevri chvengani ikamdes versasklobs rom shvilis gachenas sados. Jamshi sakmad rtuli asakhsnelia, magram upro rtulia rotsa vime giqordeba. Ase rom im qolapris mere rats fibrozma tsamartva. Qolas tsagortva. გადაწყვეტე რაღაც მაინც დავიბრუნო უკან. 30 სანტიმეტრი. დამპალი 30 სანტიმეტრი. სივრცის, დისტანციის, სიგრძის, რაც გინდათ ის დაარქვით. იმიტომ რომ ზუსტად ამას მოვიპარავ. იმიტომ რომ ფიბროზო. კურდი შენ აღარ ხარ. კურდი ახლა მე ვარ. მეტად ნახევრის დაშორებით. მოსულა? Are you in? თანახმა ხარ? თანახმა ვარ. მადრიდში. 9 საათზე. სერი დასასმელი რატომ არ მაქვს? იმიტომ რომ საავადმყოფოში პაემნისთვის არ მომზადებულ ხარ. ეს გამჭვირვალეა. ეგ არ ჩაიძო, არ გამაგიჟო. როგორც კი დავიბადე, მაშინ მე დატყდა. ეტყობა, ავადმყოფიშვილის ყოლა მის გეგმებში არ შედიოდა. დედაშენი როგორია? მომაზია, ენერგიული და ჭკვიანი. მთელი ყურადღება ჩემზე გადმოაქვს. სხვა არაფერი არ ინტერესებს. ყოველ 18-ის გავხდები და გადაწყვეტილებებს მე თვითონ მივიღებ. მოიცა, მოიცა, მოიცა. ახალ დაბადების დღე გაქვს? ნახამდე რატომ არ მითხარი? საჩუქარი რომ არ მაქვს? Убрал дамперди რომ მომავალ წელსაც გვერდით მეყოლები.
წამოდი. წავიდეთ აქედან. რაღაც თეორია არსებობს. თუ გინდა სიკვდილს, გაუგო დაბადებას უნდა დაუბრუნდეო. მოკლედ, როცა საშუალო სნაში ვიყავით, რაღაც სამყაროში ვცხოვრობდით. არ ვიცოდით, რომ 2 სანტიმეტრში სხვა სამყარო იყო. ხოდა, ექნებ სიკვდილზეც იგივეა. ექნებ სიკვდილის სხვა სიცოცხლეა, აღონდ 2 სანტიმეტრის იგით. ან შეიძლება, იქით არაფერიც არაა. სიბნელეა. კუდები და მორჩა. არა. შანსი არაა, რომ მეები ასე... მამდგარიყო და გამქრალიყო. ამის დაჯერებას არ ვაპირებ. რა მოვიდა? ების. წყალში კლდიდან გადახდა, კალიფორნიაში. არასწორად დაეშვა კისერი მოიტეხა და დაიხრჩა. თქვა ეს ტკივილი არ უგრძნიაო, მაგრამ... რაიციანი უგრძნა თუ არა. მეც უნდა წავყვალოდი, მაგრამ ცუდად გავხდი. როგორც ყოველთვის. თვალწინ სულის გადრე მიდგას, ნედა რა იგრძნა. არ ვეცი, თითქოს ყოველდღე თავიდან კვდება. სტელა, იქ რომ წყოფილიყავი, მაინც არ გეცოდინებოდა. მაგრამ იქ არ ყოფილ ვარ. მარტო მოკვდა. ჩვენ ხომ ასე მოკვდებით. დავიხრჩობით, ოღონდ? წყლის გარეშე. ჩვენი საკუთარი ფლუიდები იზამენ მაგას. მაგ ბოლო ამოსუნთქვაზე ბევრს ვფიქრობ. ჰაერი რომ აღარ ყოფნის, სუნთქვა რომ გეკვრება. თითქოს უცებ რომ ბნელდება. ეს მარტო ორ შაბათობით. სხვა დღეებში ტვინს არ ვიღლი. აი, გამიღიმა. რა ლამაზი ხარ. მამაცი. ნეტავ შემეძლოს შეგეხო. მოგატყვე. რაცა გაგიცანი. სექსი არასოდეს მქონია. არ მინდა და ვინმეს ვენახე. ამიარებში და მილებში სექსუალური არაფერია. შენი ზედაც სექსუალური ხარ. ჩემთვის იდეალური ხარ. If you leave.
გამარჯობა. დილემშვიდობისა. ცედა. ა სინეთლებს ხედა? მე და ები ვარსკვლავებს ვეძახთით და სურვილებს ვიფიქრებდით. დავის სურვილს არასოდეს მეუბნებოდა, მაგრამ ვიცოდი ჩემთვის. ახალ ფილტვებს ნატრობდა. იმედია სურვილი აუსრულდება. ამეთ. დილემშვიდობისა. დილემშვიდობისა. სად არიან? وين؟ لازم اكتبي. جندبا، بارما кайгором წამოვედით. კარგი. პირველს მე დამიწყებ ზებნას ინტენსიურში. მოკლედ. დავდი. اوكي. კარგი. თავისუფალი ვარ. ღმერთო. დაბადების დღეს გილოცა. მაპატი, სულ დამავიწყდა. დაიკიდე. რას აკეთებ, ქცალია? გავისეირნოთ. ამ წუთას არ შემეძლია, ბოდიში. მეცადინეობ. ცოტა გვიან იყოს. გვიან ჩემი მეგობრები მოვლენ. მაგრამ არ აღშავს. რამეს მოვიფიქრებთ. უბრალოდ... მომენატრე. გვიან დაგირეკა. დროებით. ჯეისონ. არა. დაიკიდე, ეგ არაფერია. მართლა გეუბნები, არ მწყენია. არ უშავს, მიხედე შენ საქმეს. ხვალ დაგირეკავ.
და ხუჯაბანაც თამაშობთ. შენი ხუჯავი. Ekiden dayıçka seda sertmaniti gavitanit. Vardı citeliye tuara. Ამდენი ხანი სულ თქვი შეკავება რომ შემეძლოს? Ოთხი საათი ჩვენი პირველი პაემნიდან. ჩვენი მეორე პაემანი იწყება. მეგონა ვერასოდეს მიპოვიდი. Ვეცი რომ გვიანია, მაგრამ ველოდებოდით კაფერადის დაიკეტებოდა. კიდევ ვინმე? Сюрпризი! გილაცათ, უილ. ძალიან გაგვიწყდა, რომ გითხარით, ვერ მოვალთ მეთქი. მაგრამ შენმა შეყვარებულმა მოგწერა და სიურპრიზის მოწყობა დაგვავალა. შეყვარებულია? გილოცავ დაბადების დღეს, მეგობარო. მაგრამ გაუჩალიჩეთ. არამჯერ არ ამნამდვილია. და ლაივში უფრო სიმპათიური ყოფილა, მართლა. ჰა, თითქმის მზადაა. გიოცავ დავადების დღეს. მინდა დაოსტადი სამუშაო პროცესი მენახა. ნაიგვარდები. კი. რა ლამაზია. როგორ აკეთებ? ბევრს მუშაობდი. იმიტომ რომ იქითა თვეში მე და მაიკლი დედაჩემს ნახავთ. მართლა? ყოველანჩზე შემომივლის და შანს არ გაუშვებ. მანჯერა. უყვარ ვარ. და მეც მეყვარს. ბა. რა მიცადე როგორ მიხარია? არა, ოღონდ ახლა ტირილი არ დაიწყო. ხო მიცი, ვერ ვიდან გოგო მარტო რომ ტირის. ეს ბედნიერების რამლებია. ძალიან მიხარია შენი აბა. წამოდი, ჩამოდი. ეს ყველაფერი საიდან გააძრე? სავად მყოფოს საიდუმლო სამზარეულოც აქვს, სადაც ყველა გემრიელობას ინახავენ, ცნობილი ხალხისთვის, პოლიტიკოსებისთვის. მაგრამ დღეს შენ მოხდი ამ სიაში იუბილარო. გაგიმარჯოს. გაგიმარჯოს. მაშინ 10 წლისები ვიყავით. კარგი იყო. ხოდა თავზე ზეწრები გადავიხურეთ და დემენციის სამყაროში გავიქცეთ. არ არსებობს. აი ზუსტად ესე. მაგრად გავერთეთ. საშინელი ქაოსი მოვაწყოთ. სიგიჟე იყო. ეგ ისტორიაში საუკეთესო ჰელოუინი იყო.
much trouble. Mere magis gamo magrad mokhda. Arada chveni idea ar qopila. Ebi moipikra. Ebi gizhi iqo. Tavisupali. Qolotvis ambobda bolomde vichorebi, imitom rom Stelas ar sheudzliao. Ha, ambobda. Martla chorobda. Ჩვენზე ბევრად უკეთესად. ასეთი არალეგალური პარტი მაგრად გაუსწორდებოდა. ოჭველი. ების გაუმარჯოს. გაუმარჯოს. ების გაუმარჯოს. ჩაი პიკრე. სანთლებს ვერ ჩავაკრობ, თორემ ვეღარ შეჭამთ. შენს მაგივრად ჩავიფიქრე. მადლობა. 1 2 3 მედი 3 ეგა ბარბ ბარბ გვეგონა დღეს საღამოს არ მუშაობდი. თებში მოგაწოდოთ? მარჩა, მარჩა. ყოველას თქვენს პალატებში გამოგამწყდეთ სანამ რესპირატორულ დამუშავებას გაივლით. შეკიდე ხვალ აქედან გადაგიყვან. ბარბ, მოიცა, მისი ბრალი არ არის. თქვენ შეიძლება მოგწონ სიცოცხლის გარისკვა, მაგრამ ენამდვილად არა. ბავშვობაში ცხო მამას ვაკეთებდით. ბავშვები აღარ ხართ, პა. უსაფრთხოების წესებს ვიცავდით, როგორც გვასწავლე. მაბატია, მაგრამ კარგად გავერთეთ. შრალი კოცნა იყო. კარგი, გაგიშვებ. შეგიძლია დაიძინო. ხამებში დაბისა. თქვენი ძილი. ცოტას გამო გაფხიზლებს. მადლობა. ჯობს აქედან წავიდეს. მალბეთ მართალი ხარ. მამის გამო შემიზულებს. რა იყაბა? მალბეთ ისევ გამოძახების ღილაკზე დაეძინა. წავალ ნახავ. დოკ დოკ. ბამ. ლორჯი კადი. ყურადღება ყველა სამედიცინო პერსონალს. ლურჯი კოდი 31 პალატაში. პა, პა, გასმოდი. პა. პულსი არ აქვს, ღმერთო ჩემო, აქ დარჩი, არ დანებდება და რა. მიდი გთხოვ. არსუნთქას, არსუნთქას. გულის მასაჟით დაიწყეთ. ისუნთქე, მიდი, მიდი პა, მიდი გთხოვ. მიდი ბა და რა. ეპინეფრინი გავუკეთეთ. მიდი ბა და რა. მასიური პნევმოტორაქსი, ფილტვები ეთიშება. ისუნთქე, ისუნთქე. ისუნთქე. მიდი ბა და რა. რა ხდება ბარბ? აქედან წადი, გარები დაკეთეთ, დახურეთ. ბარბ, რა ხდება, ჯანდა პაპა? ეგი მოჰამედ, ახლა არ მცალია სტელა. ეგი მოჰამედ, მაბადი. მაბადი. მაბადი ესა ყვარა. არა. არა. Мабади. Ахмерта чама. Ахмерта. Марам жара макуда. Майкле вегарасадес нахас. შავლები ვეღარ დახავენ. ვეღარ ასადეს ნახავ. მარ ასადეს ჩავხუდები ვარ. მარ ასადეს ჩავხუდები ვარ. ჩემი საუკეთესო მეგობარია და ერთხელაც ვერ ჩავეხუდე. ღმერთო. ყველას გარკავ. მე არ მკარგავ.
მე არ დამკარგავ. რა საგეთებ? გადი აქედან. გადი. გადი აქედან. მაპატი. სინათლის ანახავად მივდივარ. 6-3 კილომეტრი სიკითაა. წამოდი, შიგნით შევიდეთ. მივდივარ. წამომყევი. სტელა, ახლა ბუნტის დრო არ არის. პოლის გამო იქცევი ასე? კი, პოლის გამო. დაების გამოც. ჩემ და შენს გამო და იმ რაღაცეების, რასაც ერთად ვერასოდეს გავაკეთებთ. მთელი ეს დრო ვცოცხლობდი იმისთვის, რომ მემკურნალა და არ მკურნალობდი იმისთვის, რომ ესაცხლა. მინდა ვიცხოვრო. მას უბრალოდ სიცოცხლეა, უილ. იმაზე სწრაფად დამთავრდება, ვიდრე გგონია. კარგი. ტაქსი მაინც გავაჩეროთ. მინდა ფეხით გავიარო და ამ ღამით დავტკბე. ხელთათმანია. ნუ გაშენია. შენი გადამკიდე სერიოზული ვარჯიში გამომდის. ნაკედან ბევრად უფრო ლამაზი ჩანს. Thank you.
ეს რა არის? ახლა ნამდვილად მოგიწევს ამიხსნა. აი, მაჯოქა როცა პირველად საავადმყოფოში მოხვდი. იმის ბარეს სულთან დამოკს. That's a relief honestly cuz I didn't have the heart to. კიდევ კარგი თორემ ვერ ვედავდი იმის თქმას რომ მესამე ძუძუს პერსპექტივა დიდი დამხიბლავდა. Маграцива. Замоди. Синатлеები ვნახოთ. ცოტა ხანი შევისვენოთ. Стелла, გამოდი აქეთ. Стелла. Клиент გაყინულია. გოგოება, სენტ-ლუკიდან დამირეკეს, განზასიდიდან. ავტო კატასტროფა მოხდა, ქალი დაიღუპა პირველი უარყოფით, სიმაღლე 1.60. გულმკერდის დიამეტრი სელაფელტოს მიიღებს. 3 საათში აქ იქნებიან, ოპერაციისთვის მოემზადეთ. Хаварта. Ара, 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 ара. Ара. ყველაფერი რიგზეა. კი. შენ ვერ მიყვარხარ სტელა. მას მიყვარხარ. Вице. Стало. Миди.
მიდი, ადექი, ადექი. მოდი. ბოშენი, ღმერთო. ბარბ, ბარბ. ტელეფონს არიღებს და ახლა ავტომობილს უხეჭარდა. სტელა არასოდეს გაიქცედა, ამას არიზამდა. როგორც გინდა ისე იპოვე. მაგას მემოვნები, მეაგარით. მას ვილისა და რამდენი ხნის წინ დავიდნენ, მინიმუმ 1 საათი წინ. შენი შვილის გამო სტელა მას ფილტვები რომ დაკარგოს, შენი შვილიც ისევე ავა და როგორც შენი. სტელა ასეთ რამეს არასოდეს იზამდა. ასეთი არაფერი უქნია. დასკნარდი. ეს თვითონ სტელა მქნა და არა ვილმა. ვილმა ფილტვების ამბავი საერთოდ არ იცის. ფილტვების? სტელასთვის უკვე გზაშია. ეს მაინც მეთხარი რომ კატები გიყვარს. ხომ გიყვარს? ერთხელ კრწვინი მყავდა. ყველა კრწვინას მეძახდა. კრწვინით ხელში ვერ წარმომიდგენი ხარ. არ პასუხო. მოიცადე. დაიგიდე, ამ დროს რა უნდა დადეთ? უბრალოდ ვეთქვი რომ კარგად ვარ. სტელა, შენთვის ფილტვები გამოჩნდა. ფილტვები გამოჩნდა. საოდ მყოფოში უნდა დაუბრუნდე, წამოდი. სინათლე ჯერ არ მინახავს. სინათლე? Do you know about this? იცოდი ეს ამბავი. აქ რას ვაკეთებთ? უკან უნდა დაუბრუნდე, წამოდი. 5 წელი, უილ. 5 წელი. 5 წელი. ეს მაქსიმუმია, რამდენსაც გაგაჩავს. 5 წელი ჩვენ ერებისთვის მთელი ცხოვრება. არ არის, როცა ესენიც გაითიშებიან, ისე უკან მომიწევს დაბრუნება. სტელა. სტელა. ადექი, გთხოვ. Please. გავიყინე. Stella? Stella? Stella. მიშველეთ. მიდი სტელა. Миди. Миди. Кто?
რა ხდება? გოგო 17 წლის სკისტაზური ფიბროზი აქვს, მისთვის ფილტვები უკვე გვაქვს. 1 2 3. ვინმე სწრაფად ნიღაბი მოიტანეთ. ღმერთო, საყვარო, ნუგა შენი. ჩემი შვილი გარეთ იყო. მე თუ შეიძლება უკან დაიხიეთ, გთხოვთ. კარგად იქნები, ნუგა შენი. უილი სად არის? სადა? უილი სად არის? უილ. კარგად არის? კარგადა. უილ აკვარ. იქით დააჭინეთ ჯანკბადი 45-ია, შეიძლება ჰიპოთერმია ქონდეს. საბნები გჭირდება საზრაფად. ისუნთქე უბრალოდ, ისუნთქე. სტელა. ნუგა შენი აკვარ, შენთან რა, ყველაფერი კარგად იქნება. აკვარ საყვარელო, სტელა უნდა დასმერდე, შენთვის ახალი ფილტვები გვაქვს. დამშვიდე და ისუნთქე, არ მინდა ფილტვები, არ მჭირდება. სტელა დამშვიდე. მამის მინდა სტელა, ამ ფილტვებს წლები ველოდებოდით. რას გიარგინა? თუ არ გამოიყენებ ჩათვლე, ყველაფერი წყალში ჩაიყრება, არ ამიყვარს. ახლა ფილტვებს მის გარეშე ფასი არ ექნებათ. დაძაკი, ნიღაბი გაუკეთე და ჩერდით. გაჩერდით. სტელა. უილ. ხო. აიღე ფილტვები. ჩემი ხათრით. მიდით, ნიღაბი გაუკეთეთ. კარგი მზადვარ, კარგი. კარგი წავედეთ. გაუშვი, უნდა წაიყვანო. ხო, ახლა. კარგი, დავიძარეთ, მიდით, სწრაფად. აქვე ვიქნებით საყვარელო, ძალიან მიყვარხარ. მიყვარხარ, мама. მეც მიყვარხარ, პატარო. ნუ გეშინია. წავედით. ექი მოჰამედ. ხელოვნური სუნთქვა ჩაუდარე. მაპატიეთ, სხვა გზა არ მქონდა. შენი სიკვდილს გადაარჩინე. თუ ბისაპაცი აქვს, მაგას მე მივხედავ, კარგი? ბაქტერიული ანალიზი მოვიდა. არ ვიცით როგორ, მაგრამ სუფთა. არ გადაედო. მაგრამ აღნიშნავს, რომ ასე არ მოხდება. უილზე რა ხდება? მკურნალობამ შედეგი გამოიღო. არა. არ გამოიღო. მაპატიეთ. ყველაფრისთვის. არა, არა საყვარელო. შენი ბრალი არ არის. It's not your fault.
Деда. Ра, ра махта саварала. შეგეძლია რაღაცაში დამეხმარო? Танахма харт? Რა თქმა უნდა. Барб. მას მეკითხები. აბა რა. ჯერ უგონა და რამდენიმე საათი გვაქვს. მოასწრებთ. მზადა. ყველა თანახმა. Okay. კარგი. დავიწყოთ. Патара. გამარჯობა საყვარელო, შენ ის შეძელი. მაგარი გოგო ხარ. ყოჩახი. ნაციეთ. შენ ეს რაღაც გვაქვს? ჩემო ლამაზო. და საყვარელო სტელა. როგორც ჩანს მართალია, შენს წიგნში რაც ეწერა. სულს დროის შეგრძნება არ აქვსო. ჩემი მკურნალობის მეთოდმა არ გაამართლა. მაგრამ მინდა იცოდე, რომ ეს ბოლოთვე ჩემთვის სამუდამოდ გაგრძელდება. ერთადერთი იმას ვნანობ, რომ სინათლის სანახავად ვერ წაგიყვანე. როგორც იქნა და გამონჯე. ხალხი ამბობს, როცა რაღაც გიყვარს, უნდა გაუშვაო. ყოველთვის მეგონა, რომ იდიოტიზმი იყო. სანამ კინაღამ ხელში არ ჩამაგდი. იმწუთა სტელა. მნიშვნელობა აღარაფერს ჰქონდა. შენს გარდა. Мабати. Засла არ მინდა. მხოლოდ შენთან ყოფნა მინდა. მაგრამ არ შემიძლია. მინდა რომ უსაფრთხოდიყო. ჩემი ხათრით. არ ვიცი მე რა იქნება, მაგრამ არა პერსონალობ. შეგიძლია თვალები დახოჭო. არ ვიცი როგორ წავიდე, როცა ასე მიყურებ. მიყვარხარ. ძალიან.
ეს დაგიტოვა. ადამიანი შეხება. ჩვენი კავშირის პირველი ფორმა. უსაფრთხოება, დაცვა, კომფორტი. ეს ყველაფერი თითის ნაზმოფერებაში ან ლოყებზე ტუჩების ნაზად შეხებაში. ერთმანეთთან გვაკავშირებს, რა საბედნიერები ვართ. ები? არა. შეშის დროს გვაძლიერებს. შეგძლია გამართო? სიყვარულის ადამიანების დროს სულს გვიფორიაქებს. არა, სტელა მოაშორე. სიყვარული. საყვარელი ადამიანების შეხება ზუსტად ისევე გვჭირდება, როგორც ჰაერი. მაგრამ აქამდე არ მისმოდა შეხება, როგორი მნიშვნელოვანი იყო. მისი შეხება. იქამდე სანამ არ დავკარგე. ასე რომ თუ ამას უყურებთ და შეგიძლიათ შეეხოთ საყვარელ ადამიანს. შეეხეთ. ცხოვრება ზედმეტად მოკლეა იმისთვის, რომ თუნდაც ერთი წამი დაკარგოთ. ფილმს ახმოვანებდნენ მსახიობები ნატალია ყულაშვილი და მიშა რომანოვი. თარგმანი თეა ხუციშვილი. გახმოვანებულია აჭარანეთ კომის მიერ. I always do until my heart is black and blue. And I will stay with you. We'll make it to the other side like lovers do. I'll reach my hands out in the dark and wait for yours too, until I can wait for you. I'll wait for you. Cause I'm not giving up, I'm not giving up, giving up, no, not yet. Even when I'm down on my last breath, even when they say there's nothing left.
fight for you. I always do until my heart is black and blue. Thank you.